გამოდელია კი აცხადებს, რომ არსებობს მტკიცებულებები იმისა, რომ ბიძინა ივანიშვილი თანამშრომლობს რუსეთის ფედერაციასთან. თქვენი პასუხი რა არის ამას? ტელევიზიას მე არასოდეს არ ვაძლევ ინტერვიუს, ვინაიდან ყოველთვის ამახინჯებთ ინფორმაციას, ეწერა ინფორმაციას. უკრაინის მთავრობის წარმომადგენელი ამბობს, რომ აქვს მტკიცებულებები. არასოდეს, ვინაიდან ყოველთვის ამახინჯებ ბიძინა ივანიშვილის რუსეთთან კავშირების დამადასტურებელი მტკიცებულებები გვაქვსო, განაცხადა ზელესკის გუნდის წევრმა. და სამუდამოდ გავსემ ამას პასუხს. არც პროვოკაციაზე კომენტარს არ გავაკეთებ. ყველაფერს, რასაც ეს ადამიანების ნაწილი აკეთებს, არის პროვოცირება და ჩვენ ამას უნდა შევხვდეთ ძალიან მშვიდად. მტკიცებულებები არსებობსო და მაინც პროვოკაციებია? და გადაადასტურა. პოდოლიაკის განცხადებასთან დაკავშირებით, არსებობს მტკიცებულებები, რომ ბიძინა ივანიშვილი თანამშრომლობს რუსეთთან. თქვენი პოზიცია როგორია და სანქციების საკითხი დადგება პარტნიორებს? ყველა ვინც მაგას ამბობს, არის საქართველოს და საერთაშორისო მშვიდობის მტერი. ყველა ვინც მაგას ამბობს, არის მტკიცებულები არსებობს.